ასოს იმ ადამიანს ვინც ხართ აქ დარბაში ფენობარბიტალის რაც შეეხება ფენობარბიტალს არის ექსპერტიზა გაკეთებული აბსოლუტურად ყალბი ხელმოწერა რომელიც გააკეთა ბატონი ირაკლიმ რომ ვითომ ჩემმა შვილმა წავიდა სამარტყოფოდან და ხელმოწერა ხელ მოაწერა რომ თავის ნებით მიდის ეს არის ყალბი არის კალიგრაფიის ექსპერტიზა აბსოლუტურად ყველა დოკუმენტები დევს საქმეში ქალბატონი ციცინო მოსიძემ გამოიტანა სამართლიანი განაჩენი მე არ მაინტერესებს